იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ოხ, ეს მაინც და მაინც ძვლიანი რო. რას აკეთებ, ანზორა? დალეწე ქალო, დალეწე, მიდი დალეწე. რას აკეთებ, ბიჭო? რას ვაკეთებ და მსოფლიო გეოპოლიტიკურ მდგომარეობაზე ვარ ჩაფიქრებული ახლა. რამდენი რაღაცა ხდება ამ ქვეყანაში და მსოფლიოში მაგის დედა ვადი. რას ვაკეთებ? ვჭრი ხორცს, ვამუშავებ აქანა, ვერ ხედავ. რას უნდა ვაკეთებდი ახლა? დედა, მე მეგონა თავიდან მართლა რაც ხა იმ გეოპოლიტიკაზე იმაშრებოდი, ფიქრობდი. ო, აბა. რანაირი მამსხარი ენა გაქვს, ბიჭო. დედა, იცი რა მაინტერესებს ახლა მე რას ვფიქრობ? ჩვენი პეროიანი მეზობლები რო გეიგებენ, რომ აქანა ხილბოსტანი გავსხენით ამ იმაში, რა ქვია, პადიეზდში. რა ფერს შეხვდებიან ნეტა ამ ამბავს? მოდი ინახე რავა ჩაფიქრდა ილია ჭავჭავაძესავით, რავა შემხვდება ჩემი სამშობლო მე და რავა შევხვდები მე მასაო. თუ არ შეხვდებიან გლახად და პატრონი გოგო, რა უყო მე ახლა, ა? დედა, რა კარგად ინტელექტუალურად დეიწყე, ბიჭო. მიგეწონა, მიგიზიდე. ა? მამეწონა ინტელექტი რაცხანაირად, მაგრამ ბოლოში მაინც შენი უინტელექტობა გამოავლინე ბოლომდე. აი, ამაზე ხო არაფერი მithქვია და დამანებე თავი ახლა, სანამ კაი ხასიათდება. გამოწიებე ბიჭო ფეხი წინ. რატო გაცვია ეტუფლები ტიტულ ფეხებზე? რატო გარეცხა ნასკები მერე? დაბადების დღეში რომ მივდიოდი დღესე არ გაგერეცხა? და შევიცვალე. ხო, მაგრამ გასარეცხები იყვნენ და. იყვნენ გასარეცხები კი არა ისი კიდე. რაღა მაინც და მაინც დღეს დაამთხვიე გოგო რომ გამირეცხეს დაბადების დღეში რო უნდა წევიდე. მე რა ვიცოდი შენ სად მიდიოდი კაცო და დაბადების დღეში. მასე ყოველ დღე დადიხარ საცხა საქეიფოდ ორი კვირა არის უსატკავებს ამ შენ ნასკებს რომ იქნება რაცხანაირად ვიპოვო მიყუდებული და გავრეცხო თქო და ძლივს ვიპოვე და გაგირეცხე. ხო. დაამთხვიე ხო დაბადების დღეში რომ მივდიოდი დღეს. რა ვიცოდი თქო გეუბნები რა. არ იცოდა ამან გოგო თუ არ შენქე უნდა გცოდნოდა გეიგე. ამან რა იცოდა. სად წევიდა ებენია იგი 4 საათის წინ დოურეგე. ვინ ბენია? ბენია მოდი ჩვენი მეზობელი. რას მელაპარაკე? რა უნდა ბენიას? გოგო ნააკელი უნდა ჩამამიტანოს. ნააკელი? ხო, იქ ზალაში პარნიკები რო გაქვს გაკეთებული, მივაყრი. პამიდორისი? ხო, პამიდორისი. დედა, რა კარგად მოგიფიქრებია. კი, უნდა კაი ნაკელი იმას. ანზორა! ბენია ახსენე და ძაღლი ხე. სიდან არის ბიჭო მთავარი ჩემოსასვლელი? შენ გენაცვალე ჩემო ძმაკაცო. უაი, შენ გენაცვალე. ახ ხორცს ვამუშავებ არ ვარ ისე შესაფერი. მე ვაგიკითხო. ჩემო დაია. მეცი ბიჭო, მამეცა, მეიცადე ქალო, მეიცადე ქალო. მაგე ნიმუში არის თუ არა გადმოსაზიდი არის მთელი ის მაქვს წამოღებული. ეუ დედა. ეს აგერა რა? შოროპნის ნაკელი არის ახლა ესე? საღავ არ გაბიჯო ვიღახმარობ შოროპნის ნაკელს ბიჭო. ეს ზოვრეთის ნაკელია. ზოვრეთის ნაკელი არის ბიჭო, არ რას ლაპარაკობ? ზოვრეთი რატო აქვს ასე? აბა ზოვრეთში სხვანაირი ბალახი მოდის და იმ ბალახს მერე ძრო ხარ ვამუშავებ, რაცხა საუცხოო ნაკელი გამოდის. მაგე დააღარე იმას. მუშვიცა ვარ შენ ნახვაზე მეტად გამიხარდა ამის ნახვა ახლა. აი, შენ ქალო 100 არის და რა გავაკეთო? გადი ახლა მოვაფქვიე მაგე იმას საგანა რა ვარი მოუხდეს. იმას ქენი, ამას მე შევი. მოდით, მოდით, აია, მოდ, აგერ კაი ხორცი, ამას ვენაცვალე. აგერ ბანანი, აგერ ბადრიჯანი, აგერ კიტრი, აგერ პამიდორი. რაც გინდათ, ჩემო ხალხო, იაფად გაგატანთ ყველაფერს, სიფთა ხართ გენაცვალე. რა ერთი წუთით ხალხო რა, ეს შუა ვაკეში რო ეს ბაზარი გამიმართეთ ეს ერთი და მერე მეორეც ვის აყენებთ შეურაცხყოფა. ანუ რას რაო სიფთა, ანუ სიფთა ხარ. სიფთაო მე დამიძახა? სიფთა გონი. ვაპატიო დათუნაო პასუხი. როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს ყველაფერი? გაჩემდი ბიჭო შენ. რა ვაი ბლაზე. ვინ არის სიფთა? სიფთა გლახა სიტყვა გონია. ანუ შეურაცხყოფა მომაყენა შენმა ქმარმა. შტერი არის ახლა ეგ არის მე მგონი. შტერიო. ჰალო, მავისმინე ერთი გაჩუმთ ყველა. ეს სიფთა იცი რას ნიშნავს? რას? თქვენ რო თქვენთან ამაში მოლები და რაცხეები რო გაქვთ, მადანა სეილები რო აწერია და ფასდაკლებები რო აწერია და ისი რა ქვია, პირველი ხელი ხარ და იაფად მოგცემო და სეილები გვაქვო, მაგარი ჩვენებურად სიფთა. გეიგე ახლა. გაგიხსნა? ვაიმე ალაგეთ აქაურობა. გეიგე რა ხო რა არ ვიცი, გევიგე. აყერეთ ყველაფერი. იცი რა უნდა ვქნა? კაცრად. ეს სროლი ესე. იცი რა უნდა ვქნა ახლა მე? აქანა უნდა გავხსნა ქართულ, ბრიტანულ, იმერული კურსები, ენის შემსწავლელი. ხო, აი ეგ გაკლია ზუსტად რა, თქვენ მართლა პერიფერიელო პარაზიტებო, ეს რას დაამსგავსეთ აქაურობა. დათუნა ამოიღე ხმა. ამოვიღეთ ხმა. გაჩუმდე ბიჭო შენ! ეს პეროიანი პარაზიტი მართლა. შენ მამისმინი აგერ პატივს რო არ ცემ ბოსტნეულს და მიწას და სოფელს საერთოდ. შემომხედე რა ვარი გადასულიპინებული მაქვს კანი. არა. იყურებ. რა გავაქვს იცი? კი, ნამდვილად გადასულიპინებული გაქვს. აუ, ნუ იმეორებ მაგის სიტყვებს, რამე არ გადაგედოს. იმე ეს გააჩუმეთ რა იქნება ვოდკას მოყოლილი ენერგეტიკულივით რო გეტენება ყველგან. ხო, ახლა ცუდი ქალი ხარ. გაჩუმდი, ხალ არ გამოგიქანო ეს ახლა. იცი რატომ მაქვს გადასულიპინებული? გამიჭერი ეს. ამას რო გედევისვამ. ამი რა საკითხი? ასე. ღამე რო გედევისვამ, ასე ლამე, აქ ჯერ სუნი აქვს ბიჭო სახეზე. ასე რო გადევისვა დილით დევიბან და ვარ გადასულიპინებული მერე. გაგატან თუ გინდა მიიფინე საღეს. ბენია შენ ახლა ცოტა ისე ხარ, ვერ გაქცევ არა, ყურადღებას. მართლა რა შეგჭამეს ამ ჩამოთრეულებმა რა. დილა რა თენდება უკვე მეშინია წინ რა დამხვდა. ოხ ეს მომცა ერთი ეხლა იცით რა 15 ქენი, მოიცადე ერთი წუთით რა, ამათ ეხლა უნდა დავახვევინოთ აქედან რა. მე არ ვიცი შენ რა გაქვს გადასვლიპინებული, მაგრამ აქედან მართლა ასვლიპინეთ რა. ა შეგჭამეს ამ ჩამოსულებმა ხმა ამოვიღო. უნდა მოსწაებო თქვენ. ანუ ერთ წუთით იცი რა მაინტერესებს, სახელმწიფომ ხო აკრძალა რაღაც, ანუ წარმოების უფლება არ აქვთ თუ ჩამოსულებსო თუ რაღაც. ხო, მაგრამ ეგ არის უფრო უცხოელებზე, ანუ საზღვარგარეთიდან ჩამოსულები. აბა ესენი ვინები არიან? ანუ რიკოციკით არ არიან უცხოელები, სხვა სახელმწიფო არ არის? სულელია. რა მე მეშლება? იცი რა არის? ხო, ნუ ეგრეა რა, ხო. არ ვიცი. აი მე რა. აი მე ძალიან ცუდი სუნია და ეს სუნი როგორ უნდა გავიყვანო ჩვენი კარპუსიდან? ძალიან ცუდად ვარ. ესე ჩემი ძროხის ნაკლის სუნი არის. რისი? ნაკლის. ნაკლი. რატომ? გაქარავს მისითი გააღეთ ფანჯრები, არ არის პრობლემა. გეიქარება ბიჭო. აუ, ჰაი. აი გაქა როგორ? გაქარავს მისითი, გაქარავს, ანუ გამოაღეთ ფანჯრები და მისითიო, მისითი. მისითი არის, ანუ მისითი. ქალაქი ალბათ რა. მისითი. ელემენტარული სალაპარაკო ისე იგი იმერული არ იცია. არ იცი. წინ არ კითხულობთ. წინგები და ეს ძალიან შორს არიან. წინგი რო ქონდეს. წაკითხული. წინგი! მოწალეთე ხარ? ვის დაცინით თქვენ? არა. წინგები. რა გინდა აბა? მოვკვდები. ესე რა ორი კაი გოგოები დეიარებიან თურმე ამ შემსა. ვინ არის გოგო? ამას ვიმალავდი ვინ. კაი არის ბიჭო, ხასიათი აქვს ნოლი. ანუ ამ ხელზე კიდე მოვიჭრე. ხასიათი ხასიათს რა დევეზე ბიჭო, მთავარია ფასადი აქვს, კაი. ფასადი. გამაცანი ბიჭო ახ ესე რა ქვიათ რა ქვიათ ამათ? ჰეი! კითხე მერე ახლა გადმოდი აქეთ და კითხე და რა ხდება რა არის არ გერიდება, მიდი. გამარჯობა. მე მითხრა? ხო. რა ქვია შენ ჩემო დაია? აი ჯერ ერთი შენი არ ვარ და აი დაია მით უმეტეს, კაი? არა ახლა საწყენად კი არ მithქვია, უბრალოდ ღმერთმა ერთი მიწიდანი ხო შევქმნა და მაგე ვიგულისხმე. მიწიდანი. ვაიმე, ღმერთმა დამიფაროს რომ შენერი მიწისგან ვიყო შექმნილი რა. ნახე რებს ბედავს ეს საყალო მიწისგან შეთითხნული არსება? გადი იქით გამეცალეთ ხო? ამას უარი რა, ამ ფერი კაი გოგოები მარტო კინოებში მყავს ბიჭო რა. ოხ იმას მეტეორის დედა ვატირექე რო დედამიწაზე ჩამოვარდა და დინოზაურები გადააშენა და ესენი დეინდო ბიჭო. დინოზაური. უიდე ასე გავგლიჯავდი ახლა ამათ. რა შვებ? ოხ 10 წუთი კაი, დააწნადე შენ მისავი. შეიძლება რომ ამ გვამის ძიძგუნა შეწყვიტო. დავიღალე. აი გიღირთ ეს, გიღირთ რომ ადამიანს გვინერვიულებ. ავათარი წეიყვანეთ საავადმყოფოში, ე ბიჭი, დააწვინე. ხედავ რა დღეში ვარ ბიჭო. ხედავ მე, მაგრამ მე უფრო კარგად იხდებ ყბაში იმას ხორცებს. სხვა რამეზე ვარ ახლა კონცენტრირებული მე. ანზორა, ამას უყური ახლა აქედანვე რო ვატყობ, რაფერი ნაზიკანი აქვს ბიჭო, ამას უყურებ შენ. აბა რა ვაგინა? ამას ეგ არის ვაკე. რაფერი სათუთი და ნაზიკანი აქვს. აი მე საერთოდ ვერ ხვდები რა გინდათ ერთი გამარტივი. არა უშავს, შეგაჩოვიებ, ჩემო დაია, ყველაფერს მიეჩოვი, მერე არა არ არის მაგე პრობლემა აქანა, მაგრამ ისე რა მაინტერესებს, შენ რა ჩემო დაია ასეთი ლამაზი რომელი წლიდან ხარ? რო? ასეთი ლამაზი რომელი წლიდან ხარ? ვერ ხვდები, ანუ რას ნიშნავს რომელი წლიდან ხარ? ანუ მხედრიონის დროიდან ლამაზი ვარ, ანუ როგორ ვიცი? შეხედე რა ვარ კიტოვანი ვით შეუდარველი და შეუდრეკელი ხასიათი ქნებია ბიჭო ამას. მამწონს ბიჭო ასეთი გოგოები მე სიმართლე რომ. მერე დელაპარაკე ბიჭო. აუ, sorry. Sorry. დედა. ხო, რა იყო, რა იყო? რა გინდა აბა? რა იყო? ანუ ბოდიში. ეს რა არის? ეგ არის ნაკელი ბიძი. ნაკელი რა არის? ანუ? ჰა ნაკელი, ანუ ფუნა. ფუნა. რანაირად გითხრა ახლა. ფუნა მეტი რა ჩემი ძროხის ნაკელი არის. ოთხარი, ეცოდი. რა არის? ჩემი ძროხის ნაკელი. ფუნა! ფუნა, ანუ ნაკელი, ბიძია. ჩვეულებრივად. ერთი წუთი, ანუ ვაკეში, კორპუსში, მეექვსე სართულზე. ბოსელი გაქვთ ძროხების? უი დედა რა. ხო. აუ, შენ არაფერი გთხოვ. ანუ ვაკეში რა უნდა ნაკელს ბიჭო? გთხოვ. ჩემ მტერს ეს თუ გაბო. ჩამევიტანე. მე იცადი, ანუ ი პამიდორს რო გაჭმევ ხოლმე რომ მოგეკითხე ამის წინ, აბა რა გონია შენ რითი არის მოყვანილი ის? ამ ნაკელს არ ვაყრი მე იმას. ხარიგულა პამიდორი რომ მოგეცი? ხარიგულა პამიდორი რომ მოგეცი, რა იყო აბა ისი? რა საჭირო იყო რო ტლოპნიდი ბიძი აი იმას რო გეიგნე ყბაში. არა. ესე უკეთესი არის. გაგიჟებენ. ანუ იმის თქმა გინდათ რომ ეხლა მე ნაკელიანი პამიდორი ვჭამე და ერთ წუთი. არა, არა. ანუ გლახა იყო მერე ბიჭო. ანუ ეხლა ვყარ ვარ? მე იცი გეტყვი ახლა. არა, ახლა არ ყარ ხარ. ეტყობა ავოკადო რო ჭამე, განეიტრალა იმან. ხო არანორმალურება! ბატონო? დაისტრესა ცხოველებო, დაისტრესა. წავით ესე? რენე ზმუ ისიც კი რო ძროხა დაგრჩება მზეზე და ჩიროში გადამადა გავისწება და წყალი გამოდა ზმუა იქიდან ისე ეს განწირული. ოხ 10 წუთი ბიჭო მეტი არ მინდა 10 წუთი მამცა აქანა მე რა ვარც მინდა ის. ძალიან დავ. აი ამ საქმეს ესე არ დავტოვებთ იცოდე რა, ჩვენ ახლა ვეგეცეში დავრეკავთ უეჭველი სასწრაფოდ სია დარეკე ვაკის გადარჩენის ცენტრში და აი მერე იმათთან არკვიე თქვენ ეს ყველაფერი. აი ეს არ შეგრჩებათ რა. აი ეს ბოსელი აქ რაც გამართეთ შუა ვაკეში ეს ზაზა არის. გინდათ იქ დარეკეთ. კარმა ძალიან დაჩქარებულია. კაი ეს. კი, ჩემ აზრით ეს თქმა კარმა დაჩქარებულიაო და იმალე მოგეწევა თქვენ. კაი, ხო შენ არ ინერვიულო რა. რა არ ვინერვიულო, ქალო, ჯერ ბადრიჯანი გააპე შუაზე და მერე აღარ მორჩა ამის ძის. და წინ გიო. ახლა ნელ-ნელა მეჩვევი ამ დამპალ რაღაცეებს. ძვალი ხო არ გინდა ფროცკა ობაძი ყადარი ძაღლი რო ყავს იმით ბიძია. ძვალი არა, ხაშის პირსა ხოცი კიდე. კაი, შენ არ ინერვიულო ხო რა. რატო გვიკლავთ მეგობარს? მართლა რო დარეკონ მამათმა ახლა იმან. სად უნდა დარეკონ გოგო? უი, ვერ დავაჭერიო ჩემი. აი ბიჭო, სად უნდა დარეკონ? რა ის არ იცნობდე მაინც. ნაკელის გამო რა. წავა მაქსიმუმ ყავა დალიონ ახლა რომ მივლიან სახლ. ხო, მართლა კაპუჩინო ძალიან მინდა ბიჭო, ნაკელისთვის. რა? რა გაისუნია? რამე ჩემი შენ შენე. აბა ახლა ხელცარიელი ჩამევიდოდი მე. კაი. კაი რა. რა არის ბიჭო? ვაცადი ბიჭო, ასე ეს პარკი აქანა ტყუილა შემოვდევი. რა არის ბიჭო, მაგაში? ამაში არის, აგერ გავამართვი, ამაში არის ღორის წელები. ეს რა? ხარის წელები. ხარი წლამდე კი არ ყოფილა. ბიჭო, მეთქი რა კაი არომატია საედან რა არის ბიჭო? ხარის ვიცი რა კი აბა რა ის? დედა რა მიყვარს? ნაცვალი. დედა რა მიყვარს? ვიცადი და მიტო წამევიღე. ამას ეხლა შევიტან სახლში, დავახვანჩალებ, დავავრიჭინებ და შემოდით მერე შეგიწვავთ კეთზე ბიჭებო. რა დავახვანჩალებ ქალო? უნდა გარეცხო ახლა ესე? აბა რა უნდა ვქნა? არა გოგო, ხარშვის დროს მაგას სპეციფიური სუნი თუ არ წამოუვიდა ისე რა შემაჭირს. რა სალაპარაკო ბიჭო? ბოლომდე არ გარეცხო ქალო. არა ბიჭო, გავრეცხავ თითითი და ფქვილი იცი. ნაწლავს ასე იმაზე წყალზე და ასე აანჯღე და გამოწური ასე და არ უნდა მეტი არაფერი. პირები და ისინი არ დამიწყო ჭადის ფქვილები. კაი, კაი, მით დაგიძახებთ ორ წუთში. აუ აი შენთას ვიცავ ეს ნუმები ძალიან ცუდად გადმოდის ამ ფრჩხილებზე და იქნებ როგორმე მიმიხედო რა გეხვეწები რა. კი, ყველაფერს ისე გავაკეთებ, შენ როგორც მოგწონს ხოლმე და ფორმა როგორი მივცემ, რგვალი თუ ხო, ეს რომ მოვამრგვალოთ, რომ ისინი ის აღარ ჩანდეს რა, ეს კუთხეები რა, გეხვეწები ძალიან თორე, აი რო უყურებ ისე მეშლება ნერვები რომ აი რა ვიყო იმა აა ბოდიში ერთ წამით. მიდი. ალო. ხო ბიჭო. რა? შენ ხო არ უბერავ ბიჭო, რატო ახვედით იქ უბანში ჩემს გარეშე მეთქი? ხო გითხარი ბიჭო ის არ ნახო მეთქი. ფუხ თქვენი მოეთრიეთ ბიჭო აქ მოდით დროზე მოეთრიეთ აქ. დროზე მეთქი ჩემთან მოდით და ვნახეთ. არა სახლში არა ცუცასთანა ვარ სალონში. რა მოეთრიე ბიჭო აქ შენ რო გეუბნები დროზე ფუ თქვენი იმენა კაცმა არაფერი თქვენ არ უნდა განდოთ ბიჭო. დავაი დროზე მოდით აქ. ხო კაროჩე რა ბოდიში რა ცოტა აგნეც ისა გეხვეწე მოდი ფრჩხილებს მოვჩენ და ცოტა ხანი თმებზე რო გადავიდეთ და კისერში რო შემისწორო რა. ვაიმე არა, ხო იცი რომ მე თმაზე არ ვარ ეხლა. ეს არ არის პრობლემა, ეს უბრალოდ ადექი დამვარცხნე, ვითომ მჭრი რა. არა, უბრალოდ ესე რატო? ეხა ეგრეა საჭირო და მერე აგიხსნი, ისეთი არაფერი. მოდი, აი დაიღე მოკრატელი სავარცხელი, მიდი ცოტა ხანი. ვაიმე. აი აქ რო ავიღო და მერე გავაგზავნოთ ფრჩხილები ეხა ხო ეს არ არის. შედი შეჩემა, შედი აქ ვარო და შედი აქ. ცხოველი როგორ ახარ რა? მოდით ბიჭო, მოდით. ცხოველი რა მოდით ბიჭო, აქ, მოდით. გამარჯობა. რა რა არის ბიჭო? რას აკეთებს როგორც? რას ვაკეთებ რა თმებს არ იჭრით თქვენ თუ რა სალონში არ ყოფილხარ თუ რა? მოდით აქ ბიჭო ლაპარაკი თქვენ ბიჭო ხო არ უბერავთ ბიჭო გამაგებინეთ. რა მინდა ბიჭო რა მინდა რატო ახვედით იმასთან უბანში ჩემს გარეშე რატო ნახეთ ბიჭო ჰა? რატო ახვედით მეთქი გამაგებინეთ? ბიჭო რავი მეთქი ცხოველას გარეშე ავალ თქო და ფულს ვეტყვი თქო რომ რაც აქ მოსაცემი მოიტანოს თქო და აა მოიტანო მარა არა დაგერეკა და ჩაგირიცხავთ ანგარიშში. თქვენ ხო არა გაქვთ ბიჭო რატო ახვედით? ეხა რაღაც გამოჩნდება ის ბიჭო უბანში იქ. ა რაღაც გამოჩნდება ეხა ამიხსენი ძმაო. აუ რავი კაროჩე. გამოჩნდება ეგ უბანში? ბიჭო რავი რატო არ გამოჩნდება რა რა. რატო და ვეძებ უკვე გაიგო ძმაო. სადღა მოვა ეგ? დავა ეხა დროზე გავით და იქ დადექით უბანში ბიჭო. აი შენ აი ბიჭო შენ რაღა ხმა ჩაიგდე ბიჭო რო გელაპარაკებ იქ დადექი და ატასავეთ და როგორც კი გამოჩნდება ეგრევე დამირეკეთ ოღონდ უბანში ლუდისმას უნდა იწყეთ მანქანაში ჯექით წყნარად რა. აი გავიგე რა რატო უნდა ეხა ამ ხელა ის დავაი ბიჭო თქვენ აი შეეშვი წამო ხო არაფერი თქვენ არ უნდა საქმის კურსი ჩაგაყენე. დავაი დროზე ავიდა. მოიცა თავი გამიჩერე ერთი წუთი რა. აუ ბოდიში რა მოდი ისევ ფრჩხილებზე გადავიდეთ ცოტა ხანი მოდი მოდი დაჯე. ა მოიცა შენ იმათთან არ იკეთებ ვითომ ფრჩხილებს თუ რა არის? არა რა იმათა პროსტა როგორ რაღაცა იცი? ანუ ისინი ცოტა სხვანაირი გაზრდილები არიან, გაიგე და ეგეთ რაღაცებს, ანუ ვერ ხვდები. კაი, არ არის, შენ მითხარი რას შვები ეხა როგორ ახარ იმათ არ მიაქცე ყურადღება. კაი, მოჩვენე ეხლა. რა შვები შენ როგორ ახარ მომიყევი ეგ. ვაიმე, რავი, რა მოგიყვე რა, ისევ ძველებურად. გოგა წავიდა საფრანგეთში, თავისი ნამუშევრები წაიღო. კაი, მართლა წავიდა? კი, აუ რა, კაი, დედას ვიცავ რა, აი მაგას მე ვეუბნები, ეგ ისეთი ნიჭიერია, აი პროსტა ნახე რა, რატო ეგ რაღაც იქ ფეშენ ფესტივალებზე და რაღაცეებზე არ გამოვიდეს, აი პროსტა ნახე რა, აი ხო, რავი რა. აუ ისე მაგაზე გამახსენდა ეხა ფეშენ ფესტივალზე რაღაც გუჩის ახალი კოლექცია ნახე დედას ვიცავ რა, აი პროსტა შოკი. ბოდიში ერთი წამით. ხო. ალო. რომელი ხარ? კი, ცხოველა ვარ. რა მერე ბიჭო შენ რატომ ირეკავ? მე ვარ. სად არის ბიჭო შენი ძმაკაცი ერთი სად არის ბიჭო შენი ძმაკაცი ჰა? მერე შენ რა პონტში მირეკავ ბიჭო ვაფშე ჩამოდი უბანში ძმაო ვნახე და აქ მელაპარაკე რომ მირეკავ ბიჭო. რა საერთო ნაცნობი თქვენ დაგხოცავთ უკვე არა გაქვთ რაც მოსატანი გაქვთ მოიტანეთ ბიჭო დროზე აქ აღარ დარეკო და ფულის გარეშე აქ არ მოეთრეს ეგ ბიჭო. შეახვარო შენ. ამას უყურე ისა, ბოდიშ ახა ხო გუჩის ის ნახე მეთქი, აი დედას ვიცა ვარ გუჩის ჩვენება ნახე, აი შოკი მქონდა თან გაზაფხულის ზაფხული და რაღაცა, მაგრამ აი გუჩი იმენა მოახდენს რევოლუციას, აი ნახე ის რო არის ვოგის ანავენტური იყო გაგიჟებული რომ ესო რა არისო ბიჭო ცხოველი შენ ძმობას ვიცა ვარ ყველაფერი. ო მოდით. რას აკეთებ? რას ვაკეთებ? ფრჩხილებს იკეთებ ბიჭო? ბიჭო, ხო, ფრჩხილებს ვიკეთებ, რა არის ძმაო, ფრჩხილი მოსაწესრიგებელი მაქვს. შარია ძმაო, გრძელი ფრჩხილები, არ იცი თუ რა, შენ ძმობას მიცავ არ არა შუაშია რა შარია? რატო არის შარი? ჩემი ცხოვრების სტილი ხო იცი, 24 საათი ბიჭო ხიპიშებში ვარ და ხანჩხუბებში ვარ და ხან ვის ურტყამ ხან ვიღაცას რო შემთხვევით გრძელი ფრჩხილი გავკრა ძმაო, თან ისედაც პირობითი მაქვს, შენ ჩემ მაგის შარი მაქვს, კაი რა. ბიჭო, ისე პრინციპში ამას კი ქონდა, შენ მახსოვს რომ ნეკაზე ქონდა ის ფრჩხილი ხო და მაგა ეხა ვიწესრიგებ მაგის გამო პოლიციამ გამაჩერა შენს და ცივი იარაღის სამი დღე იმენა ჩამსვეს ცივი იარაღის ტარების ის გამო და გახსოვს ცხონებულ საშკას ქონდა კიდე ნეკზე მოშვებული გრძელი და ილესავდა ხოლმე ხუაზე ხა. იმენა სპიცივით ას დადრინული ყავდა ტიპები და იმენა ხუაზე ხა ტიპებს შოკები აქვს მაგაზე. საზიზღრობა იყო მაგით კაცო დაჭრიდა იმენა ყელს ჭრიდა და საღამოს იმავე ფრჩხილ მარილს აყიდა საჭმელში ჩემ. კაი რა გითხარი რა ეგ მე არ ვიგონებ არც ერთ ისტორიას ბრატ. თქვენ ვაფშე რატო დამადექით ისევ აქ რატო მოხვედით ბიჭო რატო ვიყავით შენ ძმობას ვიცა ვარ მაგის ძმაკაცი ვნახეთ კაროჩე და ტიპმა დაკარგულიაო რა თქვენს გარდაო 1000 კაცი ეძებსო მაგათი ფული აქვო. შანსი არ არისო მაგის კაროჩეო არ ვიცითო ძმაო აზრზე არა ვარ სად არისო რა. ბიჭო ვაფშე რა ბაზარია იცი კაროჩე ხა მაგისმა ბრატმა მეც დამირეკა რა. კაროჩე, გეტყვი ძმაო, დარწმუნებული. მე ბაზრა ბიჭო, მაგრამ არ ვიციო სად არისო და პრობლემები და საერთოდ ასე ახრევი ბიჭო. ეხა ცდილობენ რომ რაღაც საერთო ის გამონახო. კაროჩე, გეტყვი ძმაო, შენი რათ იცის მაგ ძმაკაცმა სად არის თვითონ. არ მაინტერესებს ძმაო, იმ ტიპმა უნდა გაიგოს და მაგის გულისთვის ბიჭო იმენა უნდა დაისაჯოს, გაიგე და ყველა ძვალი უნდა გაუერთიო. პროსტა ეხა შენ ძმობას ვიცავარ. მე წამოვიდოდი იმენა და მოგეხმარ დავლეთ პროსტა ბიჭო ისა ბიორევიტალიზაციაზე ვარ ჩაწერილი და ისა. რა ბიო რაზე? ისა ბიჭო არაფერი ისა სახელია შენ ძმობას ვიცავ პროსტა რაღაცნაირად თორე კი არაფერი არ არის ბიორევიტალიზაცია ძმაო. რა პონტია ბლოგში? ბიჭო იმენა სახეს კვებავს და რაღაცა რა ხო აზე ხარ სიმონ სახეს დაგიჭიმ ნაოჭებს აქრობს და რაღაცა რა და ეგ ის პონტია რა. აუ ცხოველი მაგრად არ გიხდება ძმაო ეგ მოიცა რა იყო შენ ჩემ სახეს რომ კვებავი თუ ის აკლია რა კეხავს თუ გრეხია თუ რა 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 ზიფუფხებით ბიჭო არ გასმით მოეწიე ბიჭო. სად ძმაო ეხა შენ სახე დაკუჭული ცხოველა რო დაგელაპარაკება და სად სახე გადატკიცინებული. არა ვაფშე რა გაცინებ შიახ არ ვეხა ავდგებ და ამოვლილი ბჭყილებს გამოგჭე კიცებ. შენ არა გაქვს ბიჭო. წადით საქმეს მიხედეთ რა იყო ცხოველ რა იყო. იმენა რა იყო ბიჭო თქვენ ხართ ცუციკები ბიჭო. იმენა ცუციკები ხართ ბიჭო. მოდი აქ დადეკე აქ ენას რომ მიტელიკინე ბიჭო. ჯერ ადიხართ ბიჭო იქ ვერაფერს ვერ აგვარით. იცი რატო? იმიტომ რომ თავზე დაგაჯდა ბიჭო. ზედა უბანის და ქვედა კი არა სულ ყველა ვაფშე ბიჭო და არავინ პატივს არ ცემთ ბიჭო. იმიტომ რომ აი მე მეტკინო. აი მე ბოდიში რა. აუ. აი მაჩვენე. აი მაჩვენე ნუ გეშინდა. ისა ბრუსლისო სისხლი წამოვა და აი არა. მაგრად არ გიხდება ძმაო ეგ პედიკურები და რა ანიკურები და რაღაცეები ძმაო. მომისმინე ძმაო ერთი წამით. შენ ჩემი ცხოვრება მართლა ხო იცი ძმაო დღე და ღამე 24 საათი ბიჭო ქუჩაში ვარ. დღე კვირა თვე არ გავა ძმაო რომ ვიღაცის გულის არ ვიხიპიშო, ვიღაცას არ დავარტყა, ვიღაცამ არ დამარტყას. ხო შეიძლება რა თვეში ერთხელ მეც მქონდეს ერთი ისე დღე რომ მოვიწყო ჩემი რუტინა, ჩემი სიმშვიდე, ხანდახან რაღაცა ფრჩხილი გავიკეთო, ხანდახან თმა გავიკეთო, ხანდახან დავისვენო სახის მიღები დავი. ხო შეიძლება რომ მქონდეს ეს და ერთხელ მეც აი ეგეთი ისე რა იყო ბიჭო მართლა მაგის ზედა ვატირე ადამიანები ვართ სულ ყველა ბოდიში ერთ წამი მირეკავე ძმაო. მეორე ხელი მომიცი. ბატონო. აა გამოჩდი ბრატ, გამოჩდი ხო? კი ძმაო, აგერ ცხოველასთან ვარ და გაგასაუბრებს. ის ტიპი არის რა. გამოჩ აუ მოიცა ბიჭო ეს თუ არ გამიშვა მხარზე დამადე ეს თუ არ გამიშვა ეს. გამისწორე ეს წამი. ალო. ხო. მერე ბიჭო სადა ხარ? შენ შეახვარო კაცო ამდენი რა შეურაცხყოფას რატო რაც ქვია ბიჭო შეურაცხყოფას რატო გაყენებ ბიჭო რამდენი ფული გაქვს მოსატანი და ორი დღეა გეძებ ორი დღის წინ უნდა მოგეტანა. მერე ბიჭო შენ მომისმინე ბიჭო ეხა მაგის გულისთვის კიდე იცი რას გინდა რა გინდა ბიჭო ზედმეტ შარს ეძებ. ხო და საღამოს ვსიო ძმა უბანში გაიჩითებით და გნახავთ ბიჭო ბაზარი არ არის მომისმინე. ვსიო ძმაო ფულთან ერთად მოხვალ მეთქი ბიჭო ხო და ვსიო. ჰა გათიშ. რაო რაო აბა. რაო და ვსიო საღამოს ავალთ უბანში გაიჩნდებიან. სხვათა შორის თქვენ გახსენათ ბიჭო და იქ რო ამოხვალ თქვენც იტყვი თქვენ სათქმელს რაც არის ხო გაიგეთ? იტყვი იასნა რატო ხო იცი რა უნდა იყო პროსტა რაზე უნდა ზე პირატ იცი ძმაო მოვაჭამ. კაი გაჩუმდი ეხა იქ რა უნდა იმას ხო რა წინასწარ საქმის ყურში რო ვიყოთ კაი მოდი დაჯექით აქ და დაგელაპარაკებით კაი მოიცა ერთ წამი. ხო ბიჭო ეხა მომისი კაროჩე იქ რო ავალ ძმაო და ისენი რომ ბაზარს დაიწყებენ შენ ძმობას მისავარ არაფერი არ ალაპარაკო ეგრევე გააქარე და ფეთქე იქ ავარ შენ გვერდით არ შეგეშინდე გამოვაჭამ ყელს. ხო და მოიმენა მოთხოვეთ ბიჭო მოსათხოვი გაიგე და ეგრევე ძმაო რა გადაან შენ ძმობას და გადაუვლით ყველა პონტში მაგათ იმენა დალხ, მაგრამ ცოტა ხანი დავასვენე. ეს რა კაი რამე ყოფილა ბიჭო. მაგარი შენ ძმობას ვიცავარ იმენა დამირბილა ქუთუთუები. შენ სად ეხა ესე რო ავალთ ხიპიში და სად ისე უხეში კანით დაიბით იმენა. ბიჭო სანამ გავალთ ერთი მეც ხო არ გავიკეთო ბიორევიტალი რაღაცა. ბიჭო ბიორევიტალიზაცია ქვია მაგას. მაგრამ ვერ მოასწრებ ეხა და ხიპიში დააგვიანო და იქ ეროდო ისეთი პონტია ბიჭო ჯობია ავიდეთ და მერე გავიკეთოთ რა. ხო დავაი. კაი ცოტა ხანი მე ისე დავისვენე რა კანი დავასვენე. აუ რა ჩააწყდა თვალები. აუ. გოგო, მოდი, 21 საუკუნეში მე მგონი პირველად დაიძინა. მოდი დედა. დაიძინა? არა გოგო, არ ძინავს. რას ძინავს თამარ? ვანიკო? ხო, დე. რას აკეთებ დედიკო? რო გითხრა მართვის მოწვევას ბილეთებს მეცადინეობ თქვა გაიხარდება? ძალიან დედა, აბა არ გაგვიხარდება, გენაცვალე. მართვის მოწვევის ბილეთებს ვწავლობ. შენ გენაცვალოს დედა, აბა. დავინოკე, შენ ჩემა რას აკეთებ? ეგ სკინი მე არ უნდა ამეღო? აქედან შემოუარე, კარგით ბიჭო რა. მე უნდა გისწავლოთ ყველაფერი? კიდე იმ სისულელეს თამაშობს რა. კარგი. არ გცხვენია ბიჭო? კაი დედა რა, რა არა დედა, მართალს გეუბნება დედა რა. ნუ ნახე რა აზრი ქონდა ეხლა ამის საწოლში დაძინებას, მაინც არ ძინავს ბავშვს რა. ყოფილიყო იმ დივანზე. რა ვქენი ეხლა შენ ვერ მიხვდი, დაფიქრდი ცოტა. რა ვქენი და შემოვიყვანე საძინებელში საწოლზე და მარიკო შემოვა ეხლა. შემოვიტყუე ბავში. მარიკო? იქნებ მარიკოც დაუწვეს და რაღაცა ქნან და ხო, ე კარგია. ესე იგი მარიკო, ვანი, აა მარიკო, ვანიკო საწოლში. არა, ეს კი ვიცი რომ რაღაც გაკეთებელი არ არის, მაგრამ მარიკო რო დაუწვება, იქნება ჰორმონებმა და ორგანიზმმა რაღაცა ქნას. ან ესეც აქტიურია. მოვედი დე. ო, დაჟედე. ო, აღარ არის დრო. მოდი მარიკო. უფ, შემოდი აქედან, გამოდი ბიჭო, რა გაქვს? ეს იარაღი რა იარაღი წამართვი შენ ძმობა. თავისუფლება გაქვს. მიდი დედა. კარგი რა, გამო. ვანიკო, გაგდე სულელი ლეპტოპი და თამაში. დედა, იცოდე, მე ვარ ჩემს ლეპტოპს ეგრე მოიხსენიებ და იცოდე დავივიწყებ რომ დედა ჩემი ხარ. რა წესია, რა ლაპარაკი არის? მე მომაყენე შეურაცხყოფა, მაგრამ ლეპტოპთან რა გინდა? თან PUBG-ს ვთამაშობ. რაღაცა უბრალოდ თამაშს ხო არა? ვა. ვანიკო. შენ თუ ვინმემ გაწყენინოს, არა? მე მითხარი. დედა, ამ გოგომ ხო შემაძულა სიყვარული ყოველას უნდა წამოდი გამოდი. შევწუხდი მე. წამოდი გამოდი რა. მიდი რა, მიდი. სხვა რამე მოიფიქრე. რაღაცები რაღაცები ვისწავლე. მიდი, მიდი ყველაფერი გააკეთე. გამოდი აქედან, გამოდი. მე გასწავლე ორი წლის ბავშვები ხარ ბიჭო. ვანიკო. მოიცა დავისწავლე. ვანიკო, არ გინდა სმოუკი გაუშვა, მერე ფლეშ გრანადი და მერე ჩემს გულში ცეცხლმოკიდებული მოლოტოვის კოქტეილი შემოაგდო, ვანიკო. ვანიკო? ხო, ვანიკო, გეიმერულ ქართული ლექსიკონი ვიყიდე შენთვის. მაუსპედივით მინდა რომ ჩემი ცხოვრების გზაზე გათრიო. ხო არა და მოდი რას დგეხარ მანდ მარიკო, მოდი დაწე რა, ნახე რას ვთამაშობ. მოდი, ნახე PUBG-ს ვთამაშობ. ვა. მე, ვანიკო, მე დავწვე? ხო მოდი რა. შემოდი ბიჭო. მართლა? აი მე მოუარე აქედან ბიჭო, რა გჭირთ, ბიჭო, რა გჭირთ, რა გჭირთ, ბიჭო. რა გჭირთ, ბიჭო. რა შემოდი. ესა. ვანიკო. ხო, რა იყო მარიკო? ვანიკო, ნახე შენს გვერდით ვწევარ. ხო, ვიცი, მე არ გითხარი? ხო, შენ მითხარი. ისა. ვანიკო, გინდა PUBG ვითამაშოთ? PUBG-ს ვთამაშობ ეხლა, მარიკო, შენც გინდა რომ ითამაშო? გათამაშებ თუ გინდა, არ არის პრობლემა. ანუ ვაფშე ლეპტოპი გამოიტანე და ჩაერთე აქ, ონლაინ. არა, არა. გინდა PUBG ლაივში ვითამაშოთ, მარტო მე და შენ? PUBG ლაივში, რავი, არ არსებობს, როგორ ეგ რას ქვია? როგორ და ყველაფერი გავიხადოთ, მარტო შორტები დავიტოვოთ, ტანსაცმელები აი აქ მივყარ-მოვყაროთ და ჩვენ რო ჩამოვხტებით, ვინც პირველი იპოვის ტანსაცმელს, ის იყოს მოგებული, ვანიკო. გაიღე საიდან მოიგონე ეგ რა PUBG არის. გეხვეწები რა, აი ნამდვილი PUBG-ს ვთამაშობ აგერ, თუ გინდა ამასაც გათამაშებ. შეხედე ბიჭო რა სკინი ავაგდე. ხო არ ღადა. გამომხედე აქეთ. ჰა, რა ხდება მარიკო, რა იყო? გამომხედე. რა იყო, ჰა? ვანიკო, ვერაფერს ვერ ამჩნევ? რავი, რას უნდა ვამჩნევთ? ვანიკო, კავკასიონის მთათა სისტემა რომ არის შენს წინაშე წამოჭიმული, ვერ ამჩნევ? ორი მყინვარწვერი. რა მყინვარწვერი, მარიკო, რა ქარაგმებით მელაპარაკები, რა გინდა, რა გეყვე? აი ხო არ ღადაობ ეხა, ნახე რა გააკეთე მარიკო რა, ნახე რა გააკეთე. ეს სკინი და იარაღი უნდა ამეღო მე. აუ მოიფიქრა რაღაცა რა, კარგი რა. რავი, ვანიკო. არა უშავს, თქვენ არ გეუბნებით ბიჭო, თქვენ რა შუაში ხართ? ვანიკო, შემოდი აქედან. ვერც ვნებიან კლეოპატრას ვერ ხედავ? შემოდი აქედან. აი რა კარგი სკინი. ვანიკო, როდის მომაქცევ ყურადღებას ერთხელ და სამუდამოდ? ვაიმე მარიკო, გეხვეწები რა. აი ამ ტურს მოვრჩები და მოგხედავ რა. მომხედავ? კარგი ბატონო, ეხლავე. ერთი წამი რას აკეთებ გოგო, ერთი წამი. ერთი წამი რას აკეთებ? რა შვები? არა, მოგხედავო და მე ერთი წამი გოგო, გაანებე თავი კაბას მარიკო რა გჭირს? მოგხედავ თქო, ანუ ლეპტოპში რო ვიხედებოდი, მოგხედავ თქო, გამოგხედავ ყურადღებას, მოგაქცევ თქო. ეგ რა გააკეთე ეხლა დაინახე რა გააკეთე, ამას უყურე რა გააკეთე, რა სკინი მქონდა აღებული და რა იარაღი და ამან დამნოკა რა კარგი რა გეყოწები. ნუ მიყვირი ბუსა. აუ, კარგი, არა უშავ, შენ არ გეუნები ბიჭო, რა იყო შენ რა ვერ დაიმახსოვრე. შემოვალ თავიდან. აუ, ანიკო რა. როგორ მამწარებ? მიდი ჩამოვხვდები, არ არის პრობლემა. აუ, დავაი გამამწარებელი კაცი. მიდი, ზანა გვიახლოვდება ბიჭო, ხო არ ხარ? მარიკო, რა ხდება დედა? არაფერი ჩემ და სასიკეთოდ. რა კაცი. გოგო რო დაიძინებს, იქნება მერე გამოგვივიდეს რამე, ჰა? აი მე ესე ძალიან კაი აზრია. მიაძინე. რო დაიძინებს, იქნებ მერე მაინც გავთხოვდე. ხო, დედა. ხო, მიდი დედა. ჩვენი მხრიდან ზურგი გაქვს. აუ მერე ჩვენზე იტყვიან, ჩემზე და ვანიკოზე, ჯერ დაიძინეს, მერე იქორწინესო. ისევ სიყვარული ყველას უნდა მიაწექიდე დიკო, მიდი. ო რა ისა. ოი, ვიგებთ მე მგონი რა ხდება აქ? ვანიკო! აქედან შემოვიდე? ვანიკო! ერთხელ და სამუდამოდ მიპასუხე ამ შეკითხვაზე. მე უფრო გიყვარვარ თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. აი ვანიკო, მე ქალი არ ვიყო, მართლა ბოლო ჯერ გეკითხები. მე უფრო გიყვარვარ თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. ვანიკო, აი მართლა სულ ბოლო ჯერ გეკითხები. მე უფრო გიყვარვარ ვანიკო თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. და რა კითხვებს უსვამს? საერთოდ რა მარიკო რა გააკეთე ამას უყურე ეხა რა? რა გააკეთე? ამას უყურე რა გააკეთე? რა გავაკეთე? ამას უყურე რა გააკეთე? ეს არის ეხა საქმე? ეს არის საქმე? ეს სხვა ყოფილა. მოიცა ბიჭო, დავაი თავიდან შემოვალ. კაი, არა უშავს აქედან. შენ ჩამოხდი, შენ ყოფილხარ ამერია სკინები. ეს ყოფილა ჩემ ცხოვრებაში ჩემი ბედი. რატო უფალო? რატო? მაშინ წავალ მე სხვა რა გზა დამჩენია აქ. აქ რა მჭირდება? არც არაფერი. ყურადღებას არავინ არ მაქცევს. შემოდი მერე და აიღე, რა პრობლემაა? ზედ არ მაფურთხებს ჩემი, მე ვინც მინდა ის. გადმოდი, მიდი და ესეთი სხეული. აქ მარტო არ უნდა იყოს. მაქსიმალურად. ამიტომ ფრთხილად. წავალ ჩემს გზას ვიპოვი სადმე. კანადაში გავთხოვდები. შემოდი. და იქ ვნახავ ბედნიერებას. სხვა კაცის მკლავებში. რა თქვი მარიკო? რა ეხა რა თქვი? ეხა გაიმეორე რა თქვი? გამოფხიზლდით? ეხა კანადა ახსენე გოგო შენ? აუ გეხვეწები მარიკო რა, რო ჩახვალ გეხვეწები ამ თამაშის მეორე ნაწილი არის კანადაში იყიდება დისკზე. გეხვეწები გამომიგზავნე რა. ან ჩამომიტანე. არა გამოგზავნა ჯობია. როგორც კი ჩახვალ, გთხოვ ფოსტაზე გამომატანე, ეგრევე დავხვდები რა ძალიან გაჩუმდი რა ვანიკო. მე ულევი ხნით მივდივარ კანადაში. ხო და მაშინ ფოსტით გამომატანე, არ არის პრობლემა, დავხვდები რა. გეხვეწები რა, აი ძალიან გთხოვ რა. არა უშავს ეს თავიდან ჩავხვდე. აუ ვანიკო. მოიცა ეხავე თავიდან. ვანიკო! თავიდან დავარესტარტე. ვანიკო! თავი ჩამოხდი. რა იყო მარიკო, ერთი წამი. ვანიკო, კარგად დამაკვირდი, ვერაფერს ამჩნევ? რავი, ვერაფერს ვამჩნევ თქო, ხო გითხარი წეღან რა უნდა შევამჩნიო, მაშინ მითხარი და შევამჩნევ რას. არა, ვანიკო, აი ჩემს სხეულს დააკვირდი. დავაკვირდი შენ სხეულს, რა ვიცი. ვერაფერს ამჩნევ ვანიკო? ვერა. ორი ზომით კიდე გავიდიდე მკერდი. რავი, ვერ შევამჩნიე, აი სიმართლე რო გინდა, ვერ შევამჩნიე. რა ვერ შეამჩნიე ბიჭო, ნორმალური ხარ საერთოდ, იმხელა მაქვს უკვე მკერდი ლამის ჰაერში ავიდე. რა გჭირს ვერ გავიგე. რატო ყვირი მარიკო? რა გაღვირებს? ვაიმე ბოდიში რა ვანიკო. იმხელა მაქვს მკერდი რომ მგონია ხმა შენამდე არ მოდის. დაანებე რა შენ კიდე მაგ მკერდს თავი. მგონია რომ კიდე თუ გაიდიდე წელში გაწყდები და ხერხემლის თი აქ არის გაგიჩნდება. და საერთოდაც კიდე არ გამორიცხო რომ მერიის მუნიციპალურმა დაგაჯარიმოს მაგაზე. იმიტომ რომ ჩვენ მაგაზე პატარა მიშენება გვქონდა ლოჯზე და დაგვაჯარიმეს. რა ხდება დედა? რაღაცა კაი ხასიათება. რა არის დედიკო? რა მოხდა შენ? რა არის? მე არაფერი უბრალოდ ვანიკო მიხუმრა და გამეღიმა. აა. მე მეგონა რაღაცა გაგვიხადა. გარდამტეხი მოხდა. ჩემ ბოვალ, ეხლავე შენ ერთი წამი რატო გამომაგდო? რა ხდება ეს, რატო გამომაგდო? და ადი ბანიკო. აღარ შედის დედა, აღარ შედის დეიდა, რა ხდება? გაითიშა შვილო ინტერნეტი. ვაიმე, ინტერნეტი გაითიშა. კი ბატონო. გადასახდელი გვაქვს შვილო და ვერ ვიხდით ამ თვეში. ვაიმე, გეხვეწები, დე, რას ვერ იხდი? ეხლა ისეთ კლასში არა გვაქვს დედა, ფული არა გვაქვს. იშოვე, დედა, ფული იშოვე და დავიდი ვანიკო. ვერ ვიშოვე. დეიდა, რაღაცნაირად ეხლა ფული იშოვე და ინტერნეტი ჩემი არა გვაქვს კაცო ფული. აი ვანიკო. ანუ რა შეუვნები ეხლა ფული არ გაქვს რომ ინტერნეტი შამი. არა გვაქვს, არ მაინტერესებს. არა გვაქვს. იშოვე. მე გადავიხდი მე ჩავრიცხავ ინტერნეტზე ფულს. შენ არ გადაიხდი. თამაში მაქვს, რას მე არ გადაიხდი, არ მაინტერესებს. კაცი ნაწუს კაფეს დაამსგავსე და მე არ გადავიხდი. შენ არ გადაიხდი. არ გადაიხადო. უნდა გადავიხადო. არ გადაიხადო. უნდა გადავიხადო. არ გადაიხადო. აი, გადავიხადე. ვაიმე. აი, უი ჩაირთო. ვაიმე, მოვიდა ინტერნეტი. აუ, რა ჯიგარი ხარ. მარიკო, ძალიან დიდი მადლობა, მოდი, უნდა ჩაგეხუტო, რა ჯიგარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა რა. ისა. ძალიან დიდი მადლობა. კაი, ხა გავაგრძელებ იმ კლანში გამაწევრიანეს. მოვიდა ინტერნეტი. ვაიმე, თავლუ მეხვევა. ვაიმე. ერთ თვეშიც მე გადავიხდი ინტერნეტს. რომ? რომ ჩავეხუტო კიდევ ერთხელ ჩემ პანიკოს. თქვენ არ გადაიხადოთ იცოდეთ. თქვენ არ გადაიხადოთ, მე გადავიხდი ინტერნეტს, ძალიან გთხოვთ, კარგი? ესეც კაი სულელია რა. ესეც კაი სულელი. ვანიკო. ვანიკო. ტაში. პარი. შუქები შევეცდეთ რო გახვალთ. სხვათა შორის გუშინ სიზმარში გნახე. თითქოს სამოთხეში ვიყავით. კაი რა. მერე? ხო და ანუ სამოთხეში ვიყავით, როგორ რაღაცა იყო, იცი? ყავა იყო უფასო და ეს სნექები რა, რაცა გაქვს რა, ეს ჩიფსები რაღაცები, ყველაფერი უფასო იყო ვაფშე რა, კი. სულ ეგ იყო სამოთხე? არა, სულ ეგ კი არ იყო, ანუ შენ თეთრები გეცვა და ანუ მე აქეთ ვიდექი და რიგში არავინ არ იყო რა, ანუ სულ მარტო ვიყავი და ხელს არავინ არ გვიშლიდა რა, ხვდები, ვაფშე მარტო ვიყავი, შენთან ვიცავა რა, ესე ვბაზრობდით. ეს მე? ანუ 8 მარტი რომ მოდის და მაგიტომ? რა მოდი ბიჭო შენ აქ ერთი წამი. ო, მადლობა. რაც გაწეთი და რა თავს აქ იცინებ აქ ბიჭო რა რა ქვია რა მინდა ბიჭო რა გოგოს ეპრანჭები და რა ისეთი მომიტანე აქ სიყვარულო. შენ რა პრობლემა გაქვს მე რა? ხო იცი ძმაო რომ ეს გოგო დაკავებულია ბიჭო. რას ქვია დაკავებული საიდან მოიტანე გოგომ აშკარად თქვა რომ წონიანი ბიჭები მიყვარსო. მერე მაგიტო გეუბნები დაკავებული წონიანი ბიჭები ვერ მიყურებ აქ წონიან კაცს თუ რა გინდა ვერ გავ. შენ რა გინდა თქვა რომ ჩემზე მსუქანი ხარ ბიჭო? შენ შენ თავს მსუქანს ეძახი თუ რა არის ვერ აბა რა შენ კი არა ეს ღაბაბია ბიჭო აქ რასაც მიყურებ ქოლესტერინი მჭამ შენ ხო არ გაგიხდი ბიჭო. ისე ეუბნები შეულამაზესო კაცო შენ ძვალმსხვილი ხარ რა ისე რა ულამაზესო ბიჭო დედა ხორცს მეძახია დღემდე უბანში ძმაო შენ ნორმალური თუ ხარ ვაფშე. შენ ისე ეუბნები შენ ქოლესტერინი მახრჩობს ბიჭო. წამოდი გამოეთრიე შენ ტანწერწე და კაცო რა გინდა ბიჭო შენ მართლა ულამაზესო კაცო პირის სახის კაცო და აშოლტილო კაცო შენ. შენ მართლა შვართალა შენ ბიჭო ცოტა ნორმალური. გეხვეწები რა ჩემ გამენოჩხუბო. არა ხო. საერთოდაც კიდე შენ ეს გოგო გინდა ძმაო გასართობად და მე მიყვარს. რა მინდა ბიჭო გასართობად შენ ნორმალური თუ ხარ რა მინდა ბიჭო გასართობად დღე და ღამე აქ ვატენებ დღეში სვამს ძმაო 60-ში გაყავეს პულსი მაქვს 180 220 ეგეთი გართობის მე რა გართო მივატოვე ოჯახი და ყველაფერი ამის გამო ბიჭო რა გართობა რა გართობა არა პირველ რიგში დაბეჭდილება ასეთი ჩემ მექონა ეხლა მართლა ნუ ჩხუბობთ ჩემს გამო რა უხერხულია რაღაცნაირად. სხვათა შორის შენზე ლექსი დავწერე რა და კაი რა. მინდა რომ წაგიკითხო რა. აუ კაი რა მიდი. მაპატიე თუ შემიყვარდი სუსტი აღმოჩნდი დავატრიალე აქ სიყვარულის თხევადი ჰავა მაპატიე თუ გამოვხატე უხმო ალერსი ისე მოვალ და ყურში გეტყვი 60 ყავა. აუ რა რომანტიულად გარითმა 60 ყავა ნახე. არა ხო, მაგრამ ეგ მართლა მინდა. რა გინდა? 60 ყავა ორმაგი დავა. რა 60 ყავა ბიჭო, 20 ესპრესო გაქვს ორმაგი დალეული კაი გოგო, იმენა, შენი ყავა ხო იცი როგორც აი რაღაცა უკვდავები. აა ბიჭო რა არის აქ ე? აა არ შე რა არაფერი ძო რა. რა არის რა ხდება სიმ რა? ყავას ველოდები ძმაო რა უნდა რა ყავას ელოდები რა სულ აქ წუზულ ხარ შენ ბიჭო. ორმაგ ესპრესოს რა გინდა ძმაო? ო ბიჭო, ა თამუნას ხო არ აწუხებ ბიჭო? არა ძმაო, რას ვუხიო ვაწუხებ ყავას ძმაო. სიმონ ნერვები არ მომიშალოთ რა იგე. რა შვები გნაწა? დავახარე. ო, კარგად შენ? აა, კარგად. ვა. იცამი? ეს რა ხმებია სულ რაღაც ცეკვის სტუდია გაიხსნა რამე აქ თუ რა ხმებია? რა ხმები? თითქოს რაღაცა ხორუმის ხმა არის დუმ პატა დამ დამ პატა დამ პატა დამ დამ პატა რაღაც ეგეთ ხმა არის მის ეხლა და მე აა მე მესმის ეგ ხმა. ოღონდ ცეკვის სტუდია არაფერ შუაში არ არის. აბა რა ხდება? ამას აქვს დღეს 20 ორმაგი ესპრესო დალეული და ამის გულის ხმა და მარტო თვითონ კი არ ესმის. ჩვენც გვესმის ყველას ამის გულის ხმა. რა გინდა ბიჭო, მოკა რა გინდა თუ რა გინდა? რა გინდა ძმაო, ჩემი გამჭირვებია დამანებე ცოტა ხანი თავი ხო შეიძლება შემეშვი, ძმაო, ყავას ველოდები. გნაწა რაღაცა ხვალ ქალთა დღეაო თუ რაღაცა შენ უნდა. კი. ლექსი დაგიწერე, უბრალოდ წავიკითხავ რა, ვერ მიმახსოვრებ. აუ კი არ მჯერა. დაგიწერე სიმ მაგ. არ მჯერა. რა გჯერა გოგო, დაგიწერე თქო რა გეუბნები, ესე იგი დაგიწერე სიმ. ხო, კაი, სიტყვის მასალად გითხარი ეს არ მჯერა თორე. ხო, კაი, წამიკითხე. მე მიყვარს შენი მწვანე თვალები, შენ ჩემო პიესავ, შენ ჩემო ლექსო. მე როცა მოვალ ყოველთვის გეტყვი, როგორ ხარ სექსო, როგორ ხარ სექსო. აი მე სულ ლელო რანაირი ხარ? ესეთი ვარ. რა არის ბიჭო, ლექსი არ მოგეწონა თუ რა ხდება? არა მომეწონა, კი, როგორ არ მომეწონა. მერე ტაში სად არის სიმ? აი ეგრე რა. მეორეც მაქვს. კაი, არ არსებობს. დავწერე თქო რო გეუბნები გოგო. ბიჭო, ესეც სიტყვის მასალად ვთქვი, კაი. ხო, გაჩუმდი მაცადეს. პირველად როცა შენ დაგინახე, შენმა სილამაზემ მეხელი მსტაცა, იმ დღეს დავიფიცე ჩემ თეთრ სკოდაზე, რომ შენ დაგარქვი ველური დრანწა. აუ, დედას ვიცავარ, კრიმპოლის ფორმაზე მეტად გიხდება პოეზია. მაგ მეორედ არ მითხრას, მაგრამ წყის, იმ კრიმპოლის ფორმაზე მეტად არაფერი არ მიხდება გოგო, აი. კაი, რა იყო, ესეც რაღაცა სიტყვის მასალად ვთქვი. ბიჭო, ნერვები არ მომიშალოთ, სიმონ, გავედი მე. აქა ვარ რო იცოდე, გაიგე? დავაი. უფ. იცი შენნაირი ნაზი არსება აქ არ უნდა მუშაობდეს. ვაიმე. ხმა ამოიღო და დამელაპარაკა. გაიგე? გავიგე, მეც გამიკვირდა. პირველად დამელაპარაკა ცხოვრებაში. აა. ანუ, აბა სად უნდა მუშაობდეს? სად უნდა მუშაობდეს და სუნამოების დისტრიბუციაში. აი, ყველა სუნამოს სუნი რო ერთად ასდიოდეს. ვაიმე, კაი რა. ასეთი კომპლიმენტი ჩემთვის არასდროს არავის არ უთქვამს. აი ეს ენერგეტიკული ჩემგან საჩუქრად. რათ მინდა ეს ენერგეტიკული? ენერგეტიკულს და ყავას მიაქვს აქაურობა? იცი ხომ გაგიგია ირემა ირემს ბალახი მიუტანაო. აუ, მადლობა ძალიან დიდი. მოდი ბიჭო, მოეთრი ერთ წამში. ეს რამე ქალთან ეყოფილენ აქ. შენ ისე ეგრეთ წაგივიდა საქმე 25 წელიწადში პაემანზეც დაიბარებ და რა პაემანი ჩემ. რა გინდა შენ ვერ გავიგე ან მე გადაბიარ. აი ვაი ვაი ვაი. ხო, რა გინდა? ხო პაემანზე ისე ბიჭო, მოდი აქ. ავსებთ თქვენ ერთმანეთს, ხო იცი? ანუ წელს ზემოთ ის არ ვარგა, წელს ზემოთ შენ. წელს ქვემოთ ის არ ვარგა და წელს ზემოთ შენ და რაღაცნაირად როდის ნახე ერთი ბოლოს როდის ნახე წელს ქვევით ეს? შენ ხო ყავს ნანახი რა რა. არა მაგრამ რა ხო მაგას გეუბნები წელს ქვემოთ. რა არის ბიჭო კიდე აქ ხარ თქვენ ა? შენ რა არ შორდები ბიჭო თამუნას თუ რა ხდება სიმონ რა გამაგებია? ყავასა უბრალოდ. რა ყავასო რამდენს სვავ ძმაო გაუხსენი 15 წუთი მომცა შენი თავი სიმონ იმენა დაგლეწავდი სიმონ. რა შვები გნაწობს კი? რავი. მოხუც ქალს ბრალს უმძიმებდი და რაღაც მუზა მეწვია ლექსი დაგიწერე. მაგ დროს? ო წავიკითხავ რა, მე ხო ვერ ვიმახსოვრებ და. მიდი აბა. ეი, მოდი აქ შენ დაიჩოქე ბიჭო. დაიჩოქე ბიჭო, რო გეუბნები თუ გეტყვი კუნდახი თავში ახლა. მოიცა ერთი წუთით რატო აჩოქებ? დაჩოქილმა მინდა ლექსი რო წაგიკითხო ხო ხვდები შენ. ხო ეს იყო. აა. დრაივის გოგო გულწამტანო არსად მარებო. კაპუჩინოს და ექსპრესოს შემაყვარებო. ბაღ-ბაღკალ ტუჩნო დაბერინო შემაზარებო. იმედია რომ ამ საღამოს გამახარდებო. თუ არ გიყვარვარ და სიტყვას მეტყვი ზედმეტად მწარეს, ხელში მოგიგდებ და გამსგავსებ მილეულ მთვარეს. ხეს მოგავტრევ და დაგილურჯებ მაგ ლამაზ თოვალებს. შხვართალა ფეხებს მოვაყოლებ მანქანის კარებს. დრაივის გოგო, დრანცალა და მკერდანდალებო. ამ ჩემ ფეხებს ძალას თუ არ შემიყვარებო. შენ რა გაფალნუკუნებს ბიჭო, ა? რა არის? ყავა მდენი რიგით უკვე რომ მომისპო გული. დავედი მე და აქა ვარ და ისე ვარ რა. ვაიმე რაღაცნაირად ვარ. უფ. ეს რა არის? აი ეს ბარემ დაჩოქილი ვიყავი და ხელი მინდა რომ გთხოვო. რაო? ცოლად გამომყვები? არა, რას ამბობ, ცოლად რანაირად გამოგყვები? ვერა. დღეში ვარ აქ ასლარიანი ეხა და ცოლად რატო უნდა გამოგყვე? არა უშავს, მაგ ასლარს მე გადაგიხდი, არ არის პრობლემა. ხო? კი. ანუ ცოლად გამოგყვე და დღეში ასლარს მომცემ? კი, რა პრობლემაა, მოგცემ. ხო, მაგრამ მე რო სახლში ჯდომა არ მინდა. არ დაჯდე, სახლში იმუშავე, რა პრობლემაა? ასლარს გადაგიხდი, თან იმუშავე. ანუ შემიძლია რო გავთხოვდები, დღეში ასლარს გადამიხდი და თან შემიძლია ვიმუშაო? კი, რა თქმა უნდა. ხო? აბა. ხო, მაგრამ აქ რო ბიჭები მოდიან და ყოველ დღე რაღაცა მეფლირტავებიან და კომპლიმენტებს მეუბნებიან, ეგ არ არის პრობლემა? რა პრობლემა კომპლიმენტებს გეუბნებიან, ცუდ ხო არა კაცო. პირიქით. ანუ ცოლად გამოგყვე, დღეში ასლარს გადამიხდი, აქაც ვიმუშაო და ბიჭებიც რომ მოდიან და კომპლიმენტებს მეუბნებიან, პრობლემა არ არის? არანაირი. ვაიმე, რა კაი წინადადებაა. ხო და გამომართვი. ამასაც რომ მოვწონვარ, ეგეც მოგწონს? მე მაგას მოწონებას ვერ დავარქმევდი. ეგეც არანაირი პრობლემა არ არის. ძალიან კაი წინადადებაა. მე მგონი მართლა კაი წინადადებაა, რა ვიცი. ტრედები. ხო. ხო, რავი, თანახმა ვარ. ოპა! აუ რა კაია, всё. რა არის ბიჭო, ჰა? რა ხდება სიმონ? ყავას ველოდები, არაფერი. რა აღარ მოვიდა შენი ყავა ბიჭო მერე სიმონ? ჰა? დრანცა რა ბედნიერი სახით ხარ სიმონ, რა ხდება? ჰა, იცი, მთხოვდები. აი ხა ხელი მთხოვა და ისეთი კაი პირობები შემომთავაზა, რომ დავთანხმდი. ო, კი, ოჯახი შეიქმნა. ქართული ოჯახი შექმნას მე მივესალმები და აი საქორწინო საშუქარი ორკაციანი მაგალითად ბაკურიანში ჩემ ზიას სიმონ. კაი რა! აუ, გაიხარე. შენთვის არა, ძალიან დიდი მადლობა. შენთვის არა, ბრატ, შენთვის არა, უბრალოდ აგერ ჩემი დრანცასთან ერთად მე წავალ, ხო? გამიგე? ანუ პატარძალთან ერთად. ვაიმე, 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 სად მიყავარ, ვაიმე? უცებ გავა ორი დღე შენ ძმას მაგაზე არ წავა მანამდე მივკიცნობ შენ ოჯახი შექმნე ძმა ეს როგორ არ უნდა ვთქვა. ამას დაუტოვებ არა. დადე მანდა რომ ორ დღეს ჩამოვა ძმა არ არის პრობლემა. წავა მანამდე დავლიოთ მე და შენ. კი, მალე გავა. შეუბეროთ ერთი. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.